ძმა დაარწმუნოთ და გაგაზიროთ. ესე იგი, ყოველი ეპიზოდი დღესასწაული გადამოვალია ლუის ინგოს უკუნების მეორე კვირას. ესე იგი, იმხელა დიდად აღნიშნავ ჩვენი ეკლესია ყოველდა ღირსა და ხმებით მამათა ათონის მთაზე გაბრცხინებულთა. ეხლა ჯერ დავიღოთ ასეთი რამ: ათონის მთა. ათონის მთაზე ჩემო ხო არ არის მარტო ბერძენთა და დაუშვა სხვადასხვა ეროვნულ საერთოდ იქ არის ბერძნებისა, რუსები, იქ არის რუმინელები, სერბები, რუსები, უკრაინელები, ბელორუსები, ესე ერთად არის ოიცოდი კეთილიზია. და ყველა ეს მამათა, აი ასე ვთქვათ, დიდი ნავსახლარი მთელი საქრისტიანოს დედამიწაზე, ეს ქართველების იყო იქ და ახლა მცირე პატარა იგი მოსმოთამულა ირენელებიც ვიყავით იქ და ათონისაზე. და მეორე, ეს არის რუსეთის, წმინდა რუსეთის მიწაზე გაბრწყინებული, ნახე, რაზმასავას დაკეთეთ ამ. ნუ წმინდა რუსეთის მიწაზე გაბრწყინებული. და ახლა გადახედეთ დღევანდელი პროცესი. დღევანდელი პროცესში არის რუსეთი ოკუპანტია, რუსეთი ეკლესია გვასავლის. რუსეთში არის მინდა ფარის, ამიტომ მე ვეცდები ვისაუბრო იმ ოკუპაციის შესახებ, რომელსაც დათუნდათ დღეს მავამდე განსაკუთრებით ანტიქრისტეს ძალებს უნდათ, რომ რუსული ეს სახე წარმოაჩინოს ერთ ჭრილში, რაც ყოვლად მეუღებელია. იმიტომ რომ ნახეთ, ჩემო ხალხო, ჯერ ერთი რა არის სიტყვა ანტიქრისტე. ანტიქრისტე ამავე გამომარტავენ, ეს არის ის დაცემული ანგელოზი, იმიტომ რომ წარმოქმნის ანგელოზი იყო და მერე დაეცა მინა და განუდგა ღმერთზე, სახეცვლა მიიღო, ზეციდან გადმოვა, ქმედებული იქნა, იმიტომ რომ ზეცაში დაცემული სულთა ადგილ სამყოფელო არ არსებობს, ამიტომ არჩო თუ ზეცაში დაცემული ანგელოზი სამიერ გადმოგდა მოხდა, ვის შეიძლება ასეს ადამიანს თუ თვითონ არეცადა ქრისტეზე შეხვდეს, რომ და ამიტომ ანტიქრისტე ნიშნავს იმას, რომ მან რომელმაც ეშმაკმა ვერა დაცემულმა სულმა მოატყდა ჩვენი მამალი მთავარი ადამი და მოყოლებული ქრისტემდე და ქრისტე არის ჩვენი ხსნელი და ჩვენი გამოსნელი ჯურმული და შემოჭველი მისი ჯვარცმით აი ამ ეშმაკისა დაცემული სულისა. ამიტომ ანტიქრისტე ეწოდება მას, რომ როცა დედამიწაზე მივა იკი ცოდვისა და ის შემოჭილი, რომელიც ჩვენ ამოკალებში არის ადგილები, რომელიც მე ერთხელ წაგიკითხეთ თქვენ, სადაც ერთი რა ავიხელი რეალურად დიდი ჩაჭვი ხელშედო, რომელიც სკან მიერ იქნა შეკრული ეს სული დაცემული უჩხოლისა, რომელიც იქნა ათასწლეული შემო, ანუ იმ გარკვეულ დროსა სანამდე თვითონ დედამიწა არ გამოითხოვს მას, ანუ ცოდვა არ აზვირთდება დედამიწაზე და ეს სახე უკვე დღეს გვაქვს დედამიწაზე. ამიტომ ანტიქრისტეს სული რა არის? ანტიქრისტეს სული ის არის, რომელიც ამოდის მიწიდან, გიწერია მეცამეტე თავი იწყებს ასე და ამოვა და დაიწყებს ბრძოლას ქრისტეს ეკლესიის წინააღმდეგ. მარ ეს იწერია, რომ ის, რომელიც შეეპოვა ეკლესიას, იქნება ისევე ძლეული და დაცემული, იმიტომ რომ ყოველი მოროდება სასრული აქვს. ყოველი მოროდების ადგილი ჯოჯოხეთია. და უგუნურება ჩვენ ის არის, რომ ჯერ კაცური გონები და ვაჭრული გონებითაც რო შეხედოს ადამიანმა, თხად უგუნზე უნდა იყოს, რომ მეთან არ შეკრიბოს, იმიტომ რომ ერთი არის, რომელიც ლეველი და მეორე შემოხო, ეს არის ანტიქრისტეს სული, სწორედ იმიტომ ამეზე მეთი დედამიწაზე და ვაჭრული, რომ ბოლო ჟამს, როდესაც ჩვენ ეკლესიის, აი ბოლო ჟამის პროცესიდან იქნება შემდეგ საყოველთაო განშეგასამართლება და ჯოჯოხეთში სამარადის ოდან ჯოძამობა, რომ ჩვენ ადამიანებს რომ ქონდეს ორი ხედვის უნარი, რომ ღმერთზე კაცმიყვარი არ ამოდ ჩვენ, იმიტომ რომ დღეს გვაქვს ზედმეტი თუნდაც დემოკრატია და ვერ ხედავთ დამნელებულია ჩვენი გონება და სულიერთვანი არ ამოდ და ხედვა არ ამოდ ჩვენ ცოდომა და დაგებს უნარ არ ამოდ წაკვეთ ადამიანებს და ამიტომ არის, რომ შეხედავ შენ ადამიანი, რომ აი ესეთ ძალებს, ამიტომ არის, რომ
ეს ძალები, რომლებიც ესე აღვერ ახსნილნი არიან და ცოდვის გაგება და სიმდისის ჩამკტარია უკვე მათში, იწყებენ პროპაგანდას და თავზე მოტყუას თავი დიქტატორული სული და გადახედეთ ხელს დედამიწაზე, მიხვდებით, რომ თუ როგორი დიქტატორული სული აქვს, როგორ უნდა თავისი ამბიციებით ეს თავისი უზნეობა, რომელიც თვითონ ჩადიან და მარს ეს, მაგრამ არა, ყოფნის უნდა, რომ მთლიანად ეს ბოროტება გადასცენ და ეშმაკის ჭურჭლები და ვარესები გახდნენ. და როგორც წერია, რომ ეშმაკზე უფრო მეტ ეშმაკობას შეიძლება შეიძლება მომიჟამს ისე დაეცემენ ადამიანები. ამიტომ შეგახსენებ, რომ ეს მეტი ვახილებ ჩვენ ამას, რომ შევხედოთ თუ ღვთის სამართალი, რომ ნამდვილად სამართალი არის. იმიტომ რომ ამგეს თვითონ არ უნდა მეტი და ამგენის ადგილს ვთქვით იქ, სადაც მათი მამა ეშმაკი ჩავარდება თავის ანგელოზებთან ერთად. ამიტომ არის სწორედ ეს ანტიქრისტე, რომელიც გამოდის, ყოველთვის ცდილობს და რომელზედაც არის წინასამეთქურობა, რომ ანტიქრისტე დაიბადება რუსეთში. რატომ ეხლა რუსეთში? იმიტომ რომ რუსეთში და რუსეთის ტერიტორიაზე ეშმაკი, რომელიც არის ერთი მესამედი იქნება გამოგდებული, სწორედ ეცემა და იმიტომ რომ დაეცეს იმას, სადაც სიძმინდია, იმიტომ ეშმაკი იგებს რა თქმა ეს ქვეყანა, რომელიც ისედაც მისი არის, ხო? და ამიტომ არის, რომ სადაც იქანდაგა ათეიზმი, ყველა ზიდი მოროტება, სადაც მოხდა მასიური ნგრევა ეკლესიებსა და დევნა და წამება სწორედ აი რუსეთის მიწაზე, ამიტომ არის, რომ ჩვენი უგნურება რა პირით უნდა დავთე შეკაცო იმ მილიონობით მოწამე რუს მართლმადიდებლებს, რუსი იქნება უკრაინი, ბელორუსი იქნება, ეს ჩვენი ერთი ძმებია, იმას ერთად ხო ჩვენს განვიცადეთ ეს გევლიკაცო. ამიტომ არის, რომ ჩვენი უგნურება სწორედ ეს არის და ოკუპაციას ოდესაც ვიძახით, უნდა მიხვდეთ თუ რომელ ოკუპაციაზეა საუბარი და რომელ თავისუფლებაზე მოგვიწევს უფალი. იმიტომ უფალი რომ მოვიდა, მითხრა რომ მე მოვედი, რათა განდან თავისუფლოთ თქვენ, ესა ცოდვა ცოდის გონებისგან, ეშმაკისგან მომშორდეთ ჩვენ ადამიანი. და ამიტომ არის, რომ ღმერთმა მოწე ეკლესიაში ჩვენ წინასწარმეტყველობანი, აი განსაკუთრებით თუნდაც რუსეთის მიმართებაში, ესა აბელ წინასწარმეტყველია, ძალიან დიდი წინასწარმეტყველი, რომელიც აბელი მიმითითებს, რომ ბოლო პერიოდში, როდესაც ის უკვე ესაუბრება მეფეს და მიდის საუბარი, ბოლო სატირდება აბელ, ეუბნება ბოლო პერიოდებში იქნება ურიათა უღელი. და გადახედეთ თქვენ ეს ურიათა უღელი, რომელიც აპოკალიფსიდან ზუსტად ასახულია და სერია მასზე მეცამეტე თავიდან განსაკუთრებით, თუ როგორ იქადაგებენ აი უწმებას, დაგმავენ ცაში მცხოვრებ მის მკვიდრს, ღმერთს. და ეს არის სწორედ ის პროცესი, რომ მათმა თავიანთი ძალებით, როგორც ყავდათ მას ტროცკი და მის მიმდინავე არნო, ეს ბოლშევიკური ძალები დღევანდელი და დღეს მისი პირმშვები, რომელიც ხავს ანტიქრისტეს, იმიტომ რომ ეს წინა პერიოდი იყო ანტიტიპისა, ანუ წინა მორბედებისა, რომელიც ეს ათეიზმი და ეს ბოროტება მომუშაკეს, ხოლო აი ამ ბოროტების შემდეგ უკვე მოდის დედამიწაზე ანტიქრისტე და ანტიქრისტე, რომელიც მტერია პირველი აი სიძმისა და განსაკუთრებით მართლმადიდებლისა, მისი თავისა თავად სურვილია, რომ არ გაერთიანდეს განსაკუთრებით მართლმადიდებლისა. მისი სურვილია, რომ სწორედ აი ამ ბოროტმა სულმა იცის, რომ რას არ მოაწევს თავშად მართლმადიდებლის სიძლიერეზე გაერთიანება, იცის თუ რა ის წირდომილი ვარ ჩვენ თვითშობის ფედერალურ და ამიტომ უნდა თუ რუსეთი შემოვაჯახო და ჩვენს უგნურებას ვერ ვიყედები და თვითონ სიყვარულა გამოჩნია არც იკითხარეს და არც აკითხარეს და უნდათ რომ სწორედ აი ეს მოხდება, აი ესე ააგო. ამიტომ პირველი ოკუპაცია ჩვენ ასე თუ დავიწყებ საუბარს, ჩვენს ქართველებიც ოკუპირებულები ვართ ეს უბერი პროცესთან გამუნებით, აი არაკეთილი ძალებისგან, რომელიც ჯერ კიდევ ჩვენ უგულებელფეშ ვართ მათი, რომელსაც მოვილი ჩვენ ადაგდებას მისაც, ასეთი ოკუპირებულებია ჩემოხობო დღეს რუსიერიც. ამიტომ ახლა დღეს ეს ნეობოლშევიკები, ანუ ტროცკის ხული გზა, მე ტროცკის იმიტომ ვიყვი, ტროცკი ეს იყო სატანური და განს ლენინი, ტროცკი, ეს ზინოვიევი, კამენინი, რომელიც ველო ყველა ეს ძალები განსაკუთრებით, რომლებიც ჩემო სამყარო ადამიანებო ებრძოდნენ დედა ეკლესიას, მართლმადიდებლობას და რათა ქაიმზადებიათ გზა ანტიქრისტეს დასაკვეთად. და ამიტომაც არის, რომ დღეს
აი თუნდაც თემადები გვაჩვენებს რომ ჩვენი ეკლესია რუსეთის წმინდა მიწაზე მოღვაწე დიდ მამების ხსენების დღეს მოწამეებისა არა მარტო სამოცდაათიან წლებს რომ უძახი ჩვენ იმის წინაბე არამედ თუნდაც ამ პერიოდებში გადახედეთ ისტორია რა ვიყვე ჩვენ რუსებთან ერთად იმ დრო ჩვენ ერთ რომელში ასე ვთქვათ უნდოდათ რომ აჩავერდებით ამ ბოლოდებას და ეს მასიური დევნა მასიური ეს სიკრე და სწორედ აი ამ სიონისტურმა ძალებმა მოაწყო დიდ ეკლესიის მიმართებაში და ის გამონათქვამები რომ დღეს განსაკუთრებით რუსეთი რო ოკუპირებული და რატომაც თურქეთის მიმართ ხდება როდესაც ეგრე ისტორია მას აღადებს ოსმალოები ესე იგი აგერ სპარსეთი რომელიც ახლა ჩვენი ამაზე და თუმს უკვე ესალები ჩვენი ტერიტორიები რომელიც 1000 ძალები და შემოვლებული გვაქვს და ჩვენი ცოდვა ყველაფერი ერთი დამიანი ყველა ჩვენი ცოდვების შედეგი არის შემოქმო და რატომაც არ მინდა დავინახოთ რომ ნამდვილი ოკუპანტი ჩვენი არის დაცემული სული რომელიც ნახე ამ ტრანსგენდერებიო თუ რაცა ეშმაკის პირმშუები რომელიც გამოდია ბოროტებები წადით თქვენ და ნახეთ როგორი პლაკატები აქვთ როგორი პიტაბე სატანური პიტაბე აი როგორც თემენ თაყვანზე პიტა უწერიათ სატანა და მისი თაყვანისება და ოჯახს როგორი ეკუთვნიან როგორი ეკუთვნიან ეკლესიას და ხოლო გამოხმაურება თუნდაც აი ამ ჯოჯოხეთის რაგეთა წითელი ბოლშევიკებისა რომლებიც გამოვიდნენ და არკმარად მას შეგაწყობა რაც გააკეთებენ ეს რა ვიცი რა ამბიონდა როგორ თქვა ეს სიგალახები ამ დედაკაცის არშილება მას ეშმაკის სახელმწიფოთ ეშმაკმა სახე მიიღო ამ საცოდოების გონიათ იცი როგორ დამარხვდნენ როგორ ვა ეშმაკზე მარესები შეიქმნებინ ეს საწყალო ბუტინო ხალხი გამხელა რისხვას იწევენ თავის თავზე და ამიტომ არის რომ მათი გამოძახილები ნახეთ და უგნურება სწორედ ის არის რომ ამიტომაც რუსების ზიზღეს იმიტომ რუსებს იმიტომ ზიზღე აქვს სინამდვილეში მართლმადიდებლის გამოთვარა როცა რუსეთში მართლმადიდებლა იყო მაშინ ჩვენი მზე იქიდან ამოყავდათ ამ ერთ ძალებს ეს ის საზოგადოებები არის რომელიც 9 აპრილის შემდეგ შედიოდნენ ზოგი კომკავშირის და პარტმანდატები და ეს ის საზოგადოება რომელიც სახეს უნდა განეცადა და გველი როცა ყავს იძროს უფრო მეტი შამიანი ხდება იცით ასეთი გამონათქვამი რომ ძველი ოთხავში იცulis მეორე უფრო მეტი ზაფრი გამოდის. ასეა რაც უფრო მეტი დიდი აი ამ ბოროტებისა. ამიტომაც ჩვენ უნდა ვეცადოთ შემოხაყო და ვისაზროთ ღვთის ეკლესიის სწავლების მიხედვით რომ ჩვენ ვიცით წმინდა აბელი გინდა და სხვადასხვა წმინდა მამები რომლებიც გვეუბნებიან თუ როგორი უნდა და ამიტომ ახლა უნდა გვიმჯეროთ ჩვენ თუკი ხედავთ ჩვენ რომ ეშმაკი ღერძის აი მიმართულები ჩვენ უნდა ვეცადოთ რომ ვიცოთ მართლმადიდებელ რუსებზე მე არ გეუბნებით იმ ძალებზე მე დღევანდელი რუსეთის პოლიტიკა პიტაპირ გეტყვით ციბიერი მეტი არ თუნდაც ამერიკა და ევროპისა იმიტომ რომ ჯერ სიონისტური ძალები მოქმედებაში იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ეკლესია ვიცის რომ სწორედ აი ამ ძალების, იმიტომ რომ ჩვენ ახალ ხალხს შეგვიძლია ქართული ადამიანთა სახე ამგენიდან ვინმე წარმოგვიდგინოს. აი ბოროტებისა, რომლებიც დღეს პარლამენტის წინ არის, ეს ავირახსნილი საზოგადოება, ამბიციური საზოგადოება კი არა, ავირახსნილი, თავხები, სულგაყიდული. და შეიძლება აქედან საქართველოს სახე დაიმოხოთ და შეიძლება ვინმე რომ გამოვიდეს და თქვას, აი აი ქართველები რა ჩადიან ჩვენ ამას არ ჩავდებიერეთ ქართველობას ეს არ უძოს ესა ის ხალხი რომელსაც უნდა ყველა ბოროტება დაატრიალოს ყველა ბოროტება არამე ფართო ჩვენ ეკლესიას მოგვაშორდეს და ჩვენი სამშობლო დაუხეთ ზე მართალია გენურად ისინი რომ შეგედავთ ეროვნებით ქართველები არიან მაგრამ ეს გაფუჭებული არის ეს საზოგადოება რომელსაც არავითარი სულიერება არ გააჩნიათ მას ეს არის ყველაზე დიდი მტერნი დღეს არა ვინმე სხვა არამედ აი საზოგადოება. ამიტომ ნახეთ რა. ამიტომ არის როგორ ჩვენ ქართველები
ასევე თუნდა შეხედოთ, რომ რუსია ერიც არის ანექსირებული, თუ არა გადახედეთ თქვენ და თუ ქონია თქვენ ამბულოხანებში მიმაგათად, სულსაც დავადამამზება რუსების დელეგაცია იყო ჩამოსული, სულსაც მეუფეს გასვენება რო იყო იმ დღეს და მეუფეს ნახვა უნდოდა და ჩახუტებოდა. ნახე როგორც მოსკოვიდან იყვნენ მოძღვარი და თავის ბევრთანითა ვერე იგალობენ, იქ ვისაუბრე, ჩავეხუტე, მოვეფერე. და იქ საუბარი სწორედ როდესაც ვისაუბრებით ერთმანეთს და რომლებს კიდევ ერთმანეთს ხელებს უკოცნით და მათთან იდგა ასეთი რამე: ანა სერაფიმ საროველი და მამა გაბრიელი ერთმანეთს მიმართებაში წაიჩუბებიან თუ პირიქით ქრისტეში ისინი ეს სიყვარულებიან ერთმანეთს. ამიტომ არის რომ ჩვენ ჩვენი წმინდანები, ან როგორ დღეს ეკლესია გვასწავლის, რომ ჩვენ აღვნიშნავთ რუსეთის წმინდა მიწაზე გაბრცხენებულ მამებს, ჯვარცმულ მამებს. ეს ჩვენი მამები არიან, მარტო მართალია ეროვნებით რუსნი არიან, მაგრამ ის ჩვენი, იმიტომ რომ ეკლესიაში არ არსებობს ეროვნება, თუმცა აი ეროვნებით ქართველი, მაგრამ ის ჩვენი არ არის. ეს ანტიქრისტის ძალები არიან, ჩვენ ეს. ამიტომ ჩვენ უნდა ვეცადოთ, სწორი აზროვნებით უნდა ვიაზროვოთ ჩემო ხალხო. ეხლა როგორ არის ეს ოკუპირებული ეს საზოგადოებები ჩვენი? დანახეთ თქვენ ერთხელ მე ინტერნეტში დავდივი, რომელიც ძალიან დამაინტერესა, ვინაიდან ერთ-ერთი დიდი პიროვნების საუბარი მოვსმინე. მას ეწოდება ოფშორული ფული, ანუ ბანკური სისტემით დღეს ისე უხილავად არის, არა რომ ვიღაცის დაუშვათ ამერიკული ჯარი არ რუსეთში და ამერიკული ჯარი არ რუსეთში. დღეს ბანკური სისტემით, რომელმაც აი ამ სიონისტურმა ძალებმა შექმნა, რომელსაც ოფშორული ფული ეწოდება, რომელიც დღეს დამოუკიდებელია რუსეთსა და საქართველოს. ამიტომ არის რომ აი ამ ძალებისგან მე თქვენ ეცადეთ, ნახეთ, შეგეძლოთ, ძალიან კარგი მასალა ვით უმეტეს რუსებს, ჩვენ როგორ გძინავს მათ და ძალიან კარგი მასალა და ვაჩვენებენ თუ როგორა დღეს რუსი ერთ დაპყრობილი, რომ მთელი ეს ოქრო, შავი ოქრო, ნავთობიკინა თუ ყველაფერი, რომ რუსებს არ შეუძლია ერთი გრამიც გაიტანოს, თუ არა აი ამ ბანკურზე, ანუ ბანკი ყიდულობს და ბანკი ამ ოგების 60% მათ მეუბნება 40% აძლევს უკან სახელმწიფოს. და რა ხდება? არავითარი შესაძლებლობა არ გააჩნია დღეს, აი პუტინი გინდა თუ ეძალები, ხო, მათ სისტემაში ჩახედოს და გინდა თუ არ გინდა ფული მათთან აღმარცხნავს. რატო? იმიტომ რომ სარწმუნოა, იმიტომ რომ მათთან ქრისტე არა, მაგრამ ჩვენ უჯერა რომ მათი მოქცევა მოხდება, როგორც ჩვენი მოქცევა იქ სერაფიმ საროველსაც ჩვენ და ღვთისმშობლის დედის მადლით. მაგრამ მანამდე უნდა დავინახოთ, რომ იმ პოლიტიკოსების, როგორ ჩვენთან ჩვენი პოლიტიკოსები ხედავ, როგორ დაატრიალა, როცა ოდესაც ჩვენ ძმებთან, კიდევ მეუბნები, ჩვენი ნათელი წერტილი კი არა, სიდიანი არის ეკლესია და მაშინ ჩვენი პატრიარქი არის ბარომეტრი ჩვენი ერისა, როგორ ბავშვი რომ სიცხეს გაზომავ ჭიდება, აი თუ შეხედო ჩვენი ბარომეტრი ჩვენი პატრიარქია, ვინც პატრიარქის სიყვარულშია და აინახეთ ის არის ქრისტეს ერთგულმე, მე უფრო ერთ-ერთი ანდერძივი დამებარა მესამე, ასე ვთქვათ, რომ იცოდე შუბე მეათრები და დადგებო ეკლესიას და პატრიარქს, რომ უნდა იცოდეთ, ვინც ამას დაუცხებს, რომ მათთან არ გაეკარო ისინი ანტიქრისტის ძალები იქნებ, ვინც არ უნდა იყოს გინდა შიგა, გინდა გარე ძალებიო. და ამიტომაცაა ჩემო ხალხო, რომ ეს ფინანსერ, ანუ გონება, როცა არის ეს ადამიანი და ათეიზმის ჭურჭელში არის მოხარშული, მისი ხედვა მარტო არის დოლარი. და ნახე როგორ ატყულებს, ახლა ინგლისშიდაც ამ მუშაკებშიდაც ხო არის დაუშვათ ისეთ ადამიანი, რომელიც ოჯახის მამები არის, ხო? და სახელმწიფო იქ, ხო? მაგრამ რა ხდება? როგორ თულდებიან ისინი და მე ახლა ცოტა ასე გამექცა და იმას დავუბრუნდები, რომ ნახე, ლოცვა სამხედრო ძალებს, როგორც კი იქ მოხდა, ოდესაც ჩვენი ძმები, ჩვენი ლევანი, ბატონი გურამი, ჩვენი მეორე ლევანი, დიმიტრი გინდა, ეს კიდევ აი ღერძი ნათელიზე მეორე, ეს ერში გამოუჩნდნენ ეს ვაჟკაცი ძმები, კიდევ რომელიც დაფასება უნდა ვისწავლოთ ჩვენ, რომელიც ედგურს და თავის ოჯახები და თავი გადადებ. როგორც კი დაიწყე პარაკლისები გადახდა, ის რომლებიც მანამდე აბადი ამბნელ ძალებს იცავდნენ, იმიტომ რომ ის ფინანსები და ყველაფერი წვიტავდა, ეს უკან ყოფი ბნელი ძალები
ნაშიმს უკეთებენ ამ საზოგადოებას, მერე ერთმანეთს დაერიენ, ეს ამ კარგი კი არა, მაგრამ ამიტომ ლოცვას ეს ძალა აქვს, ეს ლოცვა უნდა ვისაუბროთ ჩვენ. ეხლა ნახე ამ პოლიტიკაში მყოფ როგორ ატულებენ ჩემო ხალხო დემოგრაფიული საკითხებით. იმიტომ რომ ბნელ წერება ხო დაგიკითხავ თქვენ, მოგესალმებით, ბნელი კი არის რომ ივანე კონსტანტინელი იყო ზუსტად, რომელიც გაიყვანა სულით და ჩაიყვანა ჯოჯოხეთში. და სულისმინდას ყოველივე ძალის და ეშმაკი, რომელიც შეკრებილი იყო ეშმაკები, როგორი გეგმები აქვს. ასე რომ ეს ბნელი ძალები დედამიწაზე და ციკრებებია. ანუ თავარი სიო როგორ აღარა. ეშმაკი ატყობს დანარჩენებს შორის. მეორე მე დანარჩენებს შორის. იგი კიდევ ერთმანეთს ყველ მოდიან ასე ამ თქმით არის თავზე ახვენ ერთმანეთს. ბოლოს იცით რომ ჯოჯოხეთი აღარ მაინც ატყობენ. მეტყვი თუ რა ცოტა ბევრს ადამიანს მოატყობენ იქ ეპოლოგა სამსახურია გაგეცილება ჯოჯოხეთში რომ საფურება შეგაჩო. რამ სასახურება რომელ რიცხვას მარა გაბროტებული სული ეს. და ასეო სიონისტები როგორ ატყობენ ამ ადამიანებს რომელსაც კიდევ პატარა ნათელია იცით? თუ დღეს ოფლოშ არ დემოგრაფიული საკითხი იღუპება საზოგადოება, დაგუყვებით მილიარდით კი არა, ავი როგორ ვიდეს და უკვე გამოსაყები არ ხდება, ომი ესაჭიროება, მაგრამ ყველაზე კარგი თვითონ გამოძებნის გზა მათმა ჰომოსექსუალისტები ნახე, იმიტომ რომ ესენი ამრავლებდებიან და ჯანდაბას თვითონაც ასე ატყობენ, არამედ ეს არის ანტიკრისტეს აზერი. ეს არის რომ ზუსტად სოდომ გომორი უნდა მოგვიწყონ თავზე. ესა დაბნელებული აი ამ პოლიტიკოსების აზროვნება, რომელიც ვერ ხვდებიან რომ ეშმაკი ატყულებს მას და დაადგებად რომ მიხვდებიან და მიტვარე გოდებით მივიან ეკლესიასთან მერე. და ასე გვიტევენ ეს და რატოა გონება დაბნელებული, იმიტომ რომ ღმერთთან აუკებავ და მათი ამოსავალი წერტილი არის ფული, ასე გონიათ რომ რა ჯანდაბა უნდა ეშო, რა სასახლემ უნდა აშო იმისი რო დაგიკარგოს. მიქალ გაბრიელი და მოვა ღმერთისგან ანდროს გახდის სულს საჯანდაბაში წახვალა. ეს ხო ხუთი სოფელია და მარადისობა მე ეთქვი, მარადისობა ეცხება ქრისტიანთათვის მარადიული ღმერთთან ყოფადობა და მარადისობა ეცხება მათ მეთმა ყველა დაუფაროს იმ ბნელ ძალებს, რომელიც ეკლესიის მტრები არიან და საჯანდაბაში კრიბავ არ და ქრისტესა და წმინდანებთან შეკრიბო ვიდრე ამ ბნელ ძალებთან. ამიტომ რომ ეს არის რომ ამოანთხია მოროთება მის მისი ბნელძალები და ასე არის რომ აი ამ ჰომოსექსუალისტების პირველი მხარდაჭერას სიონისტები ასე ატყულებენ იმ სხვა პოლიტიკოსებს. ეს მყოფია თუნდაც საბერძნეთში და თან ეუბნებიან შოუწყოთ ხელ და რაღაცა ფინანსებსა და ეს გონია რომ საქმეს კი შოუწყოთ რა პრობლემა გაიაროს და არეცნის მათ რომ ეს არის ორგიები, ეს არის სწორედ ის ბოროტის სული, რომელსაც უნდა რომ ერთზე გადმოვიდეს ეს სულა, გადაშეთეს სულია და მიხვდებით, რომ გამოხდებოდა ასეთი კი არა, უმსგავსობა შედარებით უფრო. პირდაპირ მოწოდება, უფალეუნება მოსეს, მერე ესე და ესეს, მერე სხვა, რომ მოაშორეთ ერთ, ჩააქოლეთ, მოკა, არა, პირდაპირ ეუნება, მაგრამ ახალ ქვეყანაში მომიდიან ქალაქებიდან, ო, რამე არა იყო, ესეთი ბოროტება იყო, არ უნდოდა ღმერთს. და სადაც არუსან ისრაელი ქანა ახ ისინი სიჯდებოდნენ. და თქო რა, ღმერთზე დიდები ვართ, რომელიც შემოქმედია ჩვენი და ღმერთზე მეტი დემოკრატები ვართ ჩვენ, როგორც დღეს არის დემოკრატიას გადაგობა, მაგრამ ესა უგუნების სული შემოხალ. ჩვენ გვჭრით მიხეს, რომელიც ხეზედაც თვითონ ჩვენ ზივართ. აი აი დღევანდელი სიტუაციები, მე აქ ცოტა ჩემი აზრი დავალაგე ჩამოწერე ჩემი დღევანდელი სიტუაციები, რომელიც თუნდაც დღეს იკრიბებიან და გაჰკივია, შეხედეთ რას რანაირი საზოგადოება აპატიოს მათ ვინ არიან ვერეთქო, იმიტომ რომ მათ და რანაირი საზოგადოება არიან. ყველა ბოროტება რაც ამონთხეულა, ყველა ეს ბოროტება მოიყარა თავიანთად და შეხედეთ ის პოლიტიკოსები უკვე როგორ სააშკაროზე გამოდის, რომ ვითომდაც ერის აი მოსიყვარულ საზოგადოებას, რომელიც ვის უწყობდნენ და ვისთან ერთად იმუნდა კიდევ მეტმა დავიფარა, რომ მათ ბევრი გეგმე მქონდა და ჩაეშალათ ეს, მაგრამ ეს ყველაფერი ცუდით. როგორ ტროცკი, ახლა შეხედეთ, ტროცკი ეს რუსული სული არის კარგად, მაგრამ რუსული სახელმწიფოს სახით მოქმედებდა.
და აკრებდა ეკლესიას. ასე იყო ლენინი, ერთი იყო გერმანიის აგენტურა, ლენინი, მეორე იყო ამერიკის აგენტურა. და ასეთი აგენტურები არის შემოგზავნილი დღეს რუსეთ საქართველოს ტერიტორიაზე, რომელიც სინამდვილეში აი მათი და ანტიქრისტესული ტიპები არ, მაგრამ უნდა წარმოაჩინოს რუსული ძალები. რუსული ძალები. რომ ჩვენ გადავიდეთ რუსეთის წინააღმდეგ ლაზვაკინებაში. რათა ჩვენს წარმოთვას მადლი და რათა შემდეგ რუსეთი ესე გააღიზიანდეს, იმით ვიკაც არის დაბნელებული გონება, ანუ სახელმწიფოები და ესე არის უცბად ამბიციური ძალურო გაგეცინება უჯო. ყველა შემეულოს მე არც ერებაზე არ ვარ, თუნდაც კავკასიაში მინდა სომხები და აზერბაიჯანელი, ხო? არცეც არ აქვს სავიზო პროცესი ისეთ როგორ ჩვენ ქონდა. დემონა მეუთე რა ხდება? ო ქართველს არ აქვს უფლება მართმადი რუსეთთან გადავიდოთ ისე როგორც ისინი განგულიათ უნდა ჩვენგან. არ უნდა მეთქე საიდან უნდა შევძლა? ანდა რუს წარმოადგენს უნდა რა უკნათ უდაებს. 14 კილომეტრი რაკეტა თავში დაარტყიდა. სადაც იდგა. მისი აგენტი გვერდზე იყო. მას ვერ მოკლოდეს სააკაშვილი, მაგრამ არა. ესენი არიან ზუსტად მათი აგენტურები საქართველოში. ესენი არიან არა რუსიერის აგენტურები, არა. იმ ოკუპირებული ვისგანაც არის, აი ოკუპანტების, რუსით რომელსაც დაპყრობს რუსიერი და კათოლიერი, მათი აგენტურები არიან ისინი. ეს ბნელი ძალები. იმიტომ რომ დიდ მამებს უწერიან, არ ვირიცელის და აი მამებს სერაფიმ ვირიცელის და როდესაც ეკითხებია კომუნისტებს და ამგენშურის კაპიტალიზმს დაადგება დრო, როდესაც კაპიტალისტები და კომუნისტები გაერთიანდებიან ეკლესიის წინააღმდეგ საბრძოლოდ, ეს დღეა ჩემო ხალხო. და ამიტომ ეშმაკი ამ მიღავს აკეთებს. და გვინდა გონებო, უნდა შევხედო ფუს ერზე აშილებს. ნუ რო თვითონ ოკუპირებულია, შენთან ერთად არიან ჯერჯერობით ციხეში. ქართველთან შეგვიძლია ჩვენ ერთად რო ციხეში ვიყოთ, იმესენ ერთად და ვიყოთ შენ ხარ ჩემი ეგე და შენ და როგორ გეკადრება ჩვენ. იმიტომ რომ უნდა ვეცადოთ რომ სწორი აზროვნება გქონდეს რომ უფალმა ჩვენი ლოცვა შეიწიროს. ახერ აზროვნება აპოკალიფსი. მე წაგიკითხავთ ახლა ადგილებს გამოდით მათგან, აი პიტამერ გეუბნება ხალხი, გამოდით მათგან, რათა მარცხოდებს არ ეზიაროთ. და მე ახლა ამოძებნე, ნახე, თუ რამხელა დიდია მაინც ქართული ეკლესია, რამხელა დიდი მისია აქვს უფალს მოცემული, რომ ჩვენ გუგეშინია. იმიტომ რომ ნახე რას გეუბნება ჩვენ ახლა უფალი. ეს არის თავი მესამე. გამოცხადება იოანეს. იწყება მეექვსიდან. ვისაც პური აქვს, ის მინდს. რას ეუბნება სული ეკლესიას. ხოლო ფილადელფიის ეკლესიის ანგელოს მისცემ. ასე ამბობს წმინდა ჯეშმარიტა, ვისაც აქვს დავითის კლიტე. ჩვენ რო არ მესმის ჩვენი მეფეები ხო დიდია რომანოვები და მაგრამ არცეთი არა დავითის კლიტეს მატარებლები და დავით შტოდა ეს ქართული ბაგრატიონები მოგვეცა ადოპტობაც რომელიც უნდა აღდგეს საქართველოში და ეს აგრეთვე ჩვენი ცოდვათა გამო ამიტომაც ჩემო ხალხო რომ ოდესაც აი მე ერთ-ერთი დიდი მეთაურის ეთნობა მისმინე ოდესაც მოხდა კომუნიზმის დროს და მანამდე ჩვენ ცოდვათა დააგვერდეთ მეფე ფერი ეს მათ ისევე გადავიდა. მაგრამ როცა თავისუფლება არა ეს თავისუფლებას გასარკვირია, რომ თავისუფლებას ჯერ მაინც კიდევ ერევა თავისუფლებაში. ამიტომ ყველა ქართულის გონებაში და გულში უნდა იდოს, რომ დავითის შტო არ უნდა დავკარგო და ვევედოთ ხმებს, იმიტომ რომ ღმერთი ჩვენ უბლებს ხედავს. მოგამიდით და თუ ქართული ადამიანი მიუღნება, რომ ღვთისთვის სათნო სწორედ ეს ამის გამო აღდგება ქართული ერში სიკლიერე და მოგვეცილო ზეგარდო მადლი. იმიტომ არ გზა მონარქიული და არ გზა თეოკრატიული გზა. თეოკრატიული გზა უწყვეტია, იმიტომ რომ ყდესა ზედა აღმოჩენილი ჩენი ჯოჯო ვერერეო, მაგრამ მონარქიული გზა ჩვენი ცოდოთა გამოწაკვეთო, როგორც იუდეულებს ახე იქ მიეცა.
იმის გამო რომ მეფე მე ვარ მაგრამ თუ არ გინდა მაგრამ ახლა ჩვენ ჩვენც უნდა და უნდა დავგებრუნდეს ეს ამიტომ რომ ფილადელფიის ეკლესია რო ჩვენ ქართულ ეკლესია ჩვენი აზრი არა ქართულის მოთ ეს ბერძენი მამები ამობენ და სხვა სხვა მამები და თვითონ რო შეხედავ ეს მინდა წერილს გეუბნება ხოლო ფილადელფიის ეკლესიის ანუს მისერე ასე ამბობს მინდა ჭეშმარიტი ვისაც აქვს დავითის კლდიტე რომელიც ააღებს და ვერავინ დახშავს და დახშავს და ვერავინ ახებს ახსოვს სამების გასწრას პატრიარქის ეპისტოლე როგორი აქედან ამბობს ღვთიური ვიცი საქმენი შენი აჰა მოგეცი შენ წინაშე გახსნილი კარი და ვერავინ შეძლებს მის დახშვას შენ მცირედი გაგზალა მაგრამ დაიმარხე ჩემი სიტყვა და არ ვარგავი სახელი ჩემს პატარა ხატო არაგვაქვს რა ძალაქვს ჩვენ თოქდაბარული მიშვია მაგრამ საიდან ვარსებობ ჩვენ ქართველი თუ არა ისე გულისხმობთ აჰა მე ვიქნ იმას რომ სატანის საპყრობილედან მათ რომლებიც ამბობენ იუდეველნი ვართ და არ არის აღე დესო ეს ფუნქციონისტები დაგენი თუ ისინი იუდეველები როგორც ახლა ესენი ქართველები არიან არ არის ისინი ქართველები ქართველი ეწოდება მიცმართმადიდებელი იმიტომ რომ ჩვენი გადაშფადე და გაზგეუნება მემატიანი სადაც ქართული ცირაო იწირება ქართულ სადაც ჯამის ცირაო იწირება ქართული მუნარს ესე იგი ასე შეაფასა ქართულმა ერმა ჩვენი ეროვნული ცნობიერება აქედან მოდავენ შეფერდეთ და ასე არის რომ ებრაელები ის არ არისო ვინც ეშმაკს მიჭედა სული ებრაელი ის არის ვინც თავიდან ღვთის მოსავი იყო და მოსეს ჯურზე იყვნენ მოსეს ჯურზე არის დაუშვათ ხო არიან ესეც საკითხავია დაუშვათ ვინც არის აა მე ვიკრიმას რომ სატანის საპყრობილედან მათ რომლებიც ამბობენ იუდეველი ვარ და არც კი არიან არამედ სრულობენ აჰა მე ვიქნ იმას რომ მოვიდნენ და თაყვანი ცემენ შენ ფეხთა წინაშე და ცნო რომ მე შეგიყვარე შენ ახე რა ყველა ძალას გაძლევს ოღონ უგაშორდები ეკლესიას ღვთისმშობელი დედა რომ მიადგა ათოს მთელი დიდი კერპები რომლებიც მანამდე ხელა პროტებას იქნებდა ხალხს ესაუბრებოდა და ასწრებდა ყველა დაეწყო ხმამაღალი ყვირილი გადით შეგებეთ ღვთის დედა მოდი ო ღვთის ძალასა ყველა ბორტისული უძლური იწოდე შემოხო და ასია საქართველოში მოხდება რომ ეს იონისტები მოიქცევიან ეს სათანოები საფორნი და მოვლიან და დაიხუბიან დიდი ეკლესია მაგრამ ჯერ ეკლესიას ჩვენ გამოცდა გვაქვს სანამდე კიდო გონდება ვერ მოვატე აი რაც მამაშვილობა და ეკლესიის ქრისტეშვილობა ეწოდება რა გიღა დაიმარხე სიტყვა ჩემი მოთმინებისა მე დააგიცავ განსაცდელ ჟამს რომელიც მოიწევა მთელ ქვეყანაზე მიწის მკვიდრთა გამოსაცელად აჰა მოვალ მალე ტკიცეთ იპყარ რაც გაქვს რათა არავინ არ დაწოს შენი გვირგვინი აი იმით უარს პატრიარქმა გამოცხადა თხილად იხავთ ონიურულად მოიქეცით არ შეიძლება ემოციებს აკეთებს. უგავინით ესა ნული გამოხატულია. მძლეველს ყო ბუჯად მამის ჩემის ტაძარში. და არასოდეს გავაგარეთ. და დავწერ მას სახელს ჩემი ღმთისას და სახელს ჩემი ღმერთის ქალაქის ახალი იერუსალიმისა. ახერ ამისიას გვაძლევს მეტი ახალი იერუსალიმის მისიას გვაძლევს. და ჩვენ ამას ვერ ვთებით და გავნაგდებით მერე და რასაც ჩვენ ვერ ვიმედოთ. რომელიც ზეცი ჩამოდის ჩემი ღმთისა და ჩემი ახალი სახელი. ეხლა ნახე რა არის აუცილებელი და რა პროცესში მიუღებელი. და როდესაც მასხოვარი ჯვარცმისძროს აი მიდიოდა ან აღერაცერია და მიზევდა მას უკან ურიცხვის სიმრავლე ხალხისა და ქალებისა რომლებიც წიროდნენ და გლოვდნენ მას ხოლო იესო შემოbrunდა და უთხრა მას იერუსალიმის ასულო მე კი ნუ ტირი
არამედ დაიდებეთ თქვენი თავი და თქვენი შვილები. რადგან აღა მოვლენ დღენი, როცა იტყვიან, ნეტარ არიან უნაყოფონი და მუცელნი, რომელი არა უშობიე და ძუძუნი, რომელთ არა უწოვნის. რას ნიშნავს ეს? აბორტ გამკეთებლებს ეუბნება განშა გასამართლებაში და მას ინატრებთო. ესა ღვთისთვის ყველაზე დიდი ბრძოლა, რომ ღმერთს უცხადებ ომს. ეს არისო ჩვენ ნინავიელების პროცესი, მაინც უნდა ვისაუბროთ, რომ რა ხდა ამან, რომ ნინავია, რომელმაც სამი დღე და ღამე მარხვი და ლოცვით ძაძებს შეზღუდა, ნაცარ თავზე მეფეა, დიდია, პატარია, ყველა გამოვიდა, ღმერთმა წარღვნას გადაარჩინა ისინი. და ჩვენ რა ვჭირს ასეთი, რომ ნინავიელებისგან წარმოვიდა და სწორედ ესაა ჩემი ხოპო, რომ ყველაზე დიდი რაც არის ახლა დედამიწაზე, ეს არის ომი და ომი რა არის ომი. ახლა წარმოვიდგინე, გაუშვათ მტერი ქვეყანას და შემოდის და არის უკვე გამიჩანა შვილებ ხე და ყველაფერი, მაშინ ის არ აშენ მტერი. მაგრამ მტერს ატო უწოდებ, რომელიც მოდის, უნდა რომ შენი ოჯახი ზუსტად შვილები მოგიკლან, ან ტყვეობა წაარს შენი შვილები, რომელსაც ვიკეთებ და ამას ოსმალოები, ამას ვიკეთებდნენ სწორედ ირანელები. და ხარამ ხანებში აწყობდნენ ჩვენს დედებს, დებს, ცოლებს, შვილებს. დღეს ოკუპანტი არაა და დღესაც ეს პროცესი, დღესაც ამას მონათა ბაზარზე გავყობარ, მოყო ჩვენი ხელით მიდივარ და მივენეტები და მოდის და თავიანთი საროსკიპო სახლება დააავსე ქართველთა ქალები და სასტუმროები და ეგენი. აი ერთ-ერთ მომელაბარა გათებული უშევედა, უშევედა ქალებს და უთხარი რა გინდა ქალებო, ქარელმა გაიცა ისევ ქართველმა სასტუმროს იმას და ღამით რომელსაც გამომაგდეთ შემატყებით. და ამაზე უარესი, რომ შვილი აღარ უნდა და აბორტი რა არის ხოლმე კერპი, რომელსაც ჩაღმავებული ჰქონდა თურმე, ისინი რომელსაც ეშფურუმის იგავდა ჩვენ ბავშვებს ეშმაკს. და ეხლა უკვე ფურუმი ხდება ეს ექიმები თუ ვინც არის აკეთებს აბორტს. და ყველაზე დიდი ღვთისთვის არის ტაძარი შენი, ხელთუქმნილი ტაძარი, სადაც უნდა დაკვირდეს მეთი და იქიდან ვწირავს ხოლმე უკვე ეშმაკს. და ამას გვაფრთხილებს მეთი. ესაა ღვთისთვის ძალიან დიდი უნარიალმე და ამის საწინააღმდეგო გოგ მოვიდა ჩვენი პატრიარქი და გვითხრა, მესამე შვილს იყოლებ მეგაკ. ჩვენი ეკლესიის ლოცვის შედეგია, რომ ძალიან ბევრი ხვდება თუ რამხელა დიდია, მომაკვ დავიცოდვა და სინანულში მოდის ადამიანები. და ამას ევთვის ეშმა, ამას ვერ იტანს ეშმა. და მაშინ იტყვიან მთებს, ნახე, მაშინ ეტყვიან მთებს განშეგასებაზე, თავზე დაგვემხით და ბორცვებს დავმარხეთ ჩვენ. რადგან თუ ნედლ ხეს ასე ექცევიან, რაღას უზამენ ხმელს. თუ კი ისრაელი არ დაინდო პავლე მოციქული, თქვენო გადაჭრილი ველური ზეთისხილებია, დამკვნილი გადაჭრილი მაზრამდე დამკვნა, ვინ დაგიცავთ თქვენ? თუ კი უფალმა ანგელოზები არ დაიცვა ზეცაში და გადმოიყარა და ანგელოზი გახდა ეშმაკი, შენ ვინ გაგიცავს? თუ გამოდიხარ ადამიანი და აიამხელეს თავხედოთ. აი ნახე, მეცხრე თავი აპოკალიფსის რაც გვეუბნება. და მეხუთე ანგელოზმა ჩაბერა და ვიხილე ვარსკვლავი, რომელიც ზეცით ვარდება ქვეყნით და მიეცა მას გასაგები უფსკვლის ჭისა. და გააღო უფსკვლის ჭა და ამოვარდა კვამლი ჭიდან, როგორც ვება უმელი კვამლი, და დაბნინდა მზე და ჰაერი ჭისა ამისა. და გამოვიდა კვამლიდან კალიების გუნდი ქვეყნით. ეს კალები პიტავი გაგებით უნდა იგებთა იმას. და მიეცა მას ხელმწიფება, როგორც აქვს ხელმწიფება მიწის მორიელებს. იმიტომ რომ მიწის მორიელი, რომელიც უკვეს ადამიანს, ძალიან მტკივნეულია, ტექსტური ადამიანს ლოში. და ითქვა მათ და მიმართ. დაუბრუნდეს ახლა, რათა არ ავნოს, არც ეს ფიზიკურ კალებაზე არა, არც ბალას მიწისასას, არც მწვანის რამეს, არც ხეს რამეს, არამედ მხოლოდ კაცთა, რომელიც არა შუბზე ხმთის ბეჭედი. ანუ ვისავნოს
ვისაც ქრისტეს მირონი არ მიიღეთ და ვინც არც მინა ვარეს ის, მაგრამ ანუ ნათლისმებრ. ანუ ვინც ქრისტეს ეკლესიაშია, იმას დაიწერ როგორც აპოკალიფსში უგავსოთ მე-11 თავში, როგორ აი ითქვა ჩემ და მომეცა უკეთ მსგავსი ერთამი და ითქვა ჩემ და მომა გააზომე ტაძარი სამსვერვლო და მასში თაყვანისმებრ ხოლო გარეზო აგარე რამე თუ წარმართებს მიეცა და ისინი 1200 თვეს გათილავენ წმინდა ბანას. აი მაძია მე ესეთი სხვა რომელ დედამიწაზე მომა და ნახე რომელ სხვაზე თიმით ვარშო სად მიდიხარ ვის უერთდები შესაძოდაო გახედეთ ერთი პატარა ისეგი რომოთა ეს საწყალი აქვია ეს როა რუსავი ორი სიგი კანკალებდა და კაცზე ისედაც არ გავს კაცმა რა რა დაემო და ამ გზა და ემართებას სიკვდილს ინატრებე სიკვდილი გაექცევა და მეცა მათ არა მოკლან მათი არამედ წამება მათი ხუთი თვე ხუთი თვე მარტო ამასაც არ ნიშნავს აი როდესაც რუსეთში ერმა აღუდგა მეფეს და ღვთიურ მზას და ეკლესია და შოუდგეს სიონისტებს და მათ ჩაძახილები განახორციელებ ხუთწლიანი ომი ტერს არ უსურებ მე მახსოვს უფროსი თაობისგან და მეფე მიცოდა თქმა ეხ შულო არ იციან ნომი რა არისო გლახა მშვიდობა ჯობია უცუდებ რომელანესო ომი სამსოფლოში ერთი კაცი არ იყო საკუთრო ხათამი რო დაეკლა თუ ჩვენთან და ერთი ფეხმოჭრილი კაცი იყო იმასა გადაგდებოდა პროგრამამ და აი ესეთი პროცესი იყო საჟელი დედამიწაზე რატო იმიტომ რომ აი შაიდი ვაგუდი ეკლესიაზე ამაზე უარესია დღეს უარეს რომელიც უკვე ანტიქრისტეს ერთელი ბოროტება სოდომ გომორი უნდა მოიწვიოს და მეცა მათ არა მოკლა მათი არამედ წამება მათი ხუთი თვე და წამება მათგან როგორც წამება მორიელისაგან როდესაც მოწყლავენ კაცს და იმ დღეებში სიკვდილს დაუწყებენ ზებნას კაცს და ვერ პოვებენ და ინატრებენ ნეტარ მოკვდეთო მაგრამ სიკვდილი დაუსხდებათ მათ მოხედავ რაზია საუბარი რომ ეს რომ ჩაათავო კიდევ ბევრი წერია მაგრამ თხილად უნდა ვიყოთ რომ დღეს არის ძალიან დიდი სიმახინჯე აი პოლიტიკური აი ამ საზოგადოების შემოაგდე და შემოამთხიელ ასე ამიტომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ერთადერთ რომ ვევედოთ მეც უნდა ვეცადოთ რომ მოვსმინოთ ეკლესიას და კიდევ გემოვნებით შემოგვიწერო სხვას აქვს ძალიან დიდი ძალა როდესაც მტერი შემოგვესეოდა ჩვენი წინაპარნი ლოცულობდნენ, მარხულობდნენ, თუნდაც რომელი ერთი მაგალითი გინდა, ხოლმე მოწყალების კარნი, აი მოვლენების როლს როგორ გადაარჩინა ქართველები, ხო? აი ესე რომ თქვენ მით უმეტეს აი ჩემი თქმა იქნება რომ მოდით აქ ეკლესიაში. ისევეთ გამოძიებით დღეს თუ რამოდენმე დანიხართ აქ. და ისევეთ ეს მორიგეობასაც შემოვიმოთ, ვევედოთ ღმერთს. აუცილებელია ჩვენ ღვთისმშობლის და ივერიის ღვთისმშობლის და აღდგომილ წმინდა გიორგი განსაკუთრებით წმინდა გიორგზე ვიცით კიდევ თუ ესა ჩვენი ხედავთ თავარი დამცველი აი მოროდების რომელიც უნდა შეგვეციოს წმინდა ნიკოლოზ რომელიც წმინდა ნიკოლოზ ყველა წმინდა ღვთისმშობელი და განსაკუთრებით იმიტომ ივერიის ღვთისმშობელში ათონისტის რომელიც არის იქ რუსებზე და წერი ათონისტაზე წერი და საქართველოს იმიტომ კიდევ ჩვენ ვევედოთ ღვთის დევანდელი დღეს მაგით, დევანდელი ათონისაზე გავწმენდებული, რუსეთის წმინდა მიწაზე გავწმენდებული, საქართველოს ჩვენი ქართველების წმინდა მამათა ერთობლივი ლოცვა, მერტმა აინებოს ეს ბოროტება, რომელიც ამონთხეული აქვს ანტიქრისტეს ძალებს, რომელიც მოქმედებს სამწუხაროა, მაგრამ ამოფარებული რუსულ ძალებისგან და კიდევ უნდა დაგვიფაროს, იმიტომ ამ ძალებს ძალიან სწყურია და უნდა თუ რამეფრად რუსული ჯარი შემოვიდეს საქართველოში. რუსული ჯარის შემოსვლა დღევანდელ პროცესში ჩვენ არ გვაწყობს მიგაგება შეგვიყოფო დღევანდელი ასეთ კლიმატიდან რომ შემოვიდეს რთული პროცესი და გადრიალდება ჩვენ ძალიან რთული და პირიქით ისე რომ ხდეს რომ სხვა მიზნით შემოვიდეთ და თუნდაც და აი ეს კიდევ სხვა პროცესია მაგრამ თუნდაც ჩვენ გვაჩვენა რომ ჩვენ ცუდი ის არის რომ თავისუფლების ფასი ვერ გავიგეთ ქართველებმა რატომაც უნდა რომ ვიღაცის მონავიოთ რატომაც უნდა თუ თავისგან გამოყოფ თავს სოფ მორეული ნომებში მინდა რომ თავი შეგვიტყდეს.
ოდა მე მომისმენია ტირამეც რო თუ მონობა გინდა და მოდიდა ამ იდარასებ და მამაც აღლებს ისე შარჯოს არშევე კაცებთან ერთად ისდები მაინცაც ამედოა რო მერსი ბებედ რო თუ არ არის ამა ჩვენი არამედ მისინება იყოს და მერ მაინდებოს რო ჩვენ ოკუპაცია და ოკუპანტი უნდა უწოდოთ აი ამ ბოროტ ძალებს რომლებიც დღეს მოქმედებენ სოფლიო მასშტაბით და ყველა პერსონალი ხელოვნური მეთოდას უთანხმოებაზე ამის შეხედვით შეკითხვა შეგვარებოთ ქრისტეს აღდგომამდე და აღდგომის შემდეგ ის ქრისტეს ადამიანური ბუნება ცვლილება მოხდა ამე ადამიანური ქრისტეს აღდგომამდე და აღდგომის შემდეგ თუ არ მოხო ადამიანური ბუნება თავზე თავად იმიტომ რომ სიკვდილის საწერტილი მაშინ მოსკოვში თავრობა რომელიც ჩვენზე გოდეჩავს ამ სურზედაც საერთო და ჩვენგან ის განკუთვნილი იყო მამამ თუ ღმერთი თუ არა ის დედის მოსიდან განკუთვნილი იყოს იმიტომ რომ ქრისტეს პიდაღწერია სახარებას იწერია ეს იოანეს 10 თავში არის მამა რომელმაც წინდა ყო და მოავლინა სოფლო თქვენ და ფო გმოფსო იმიტომ რომ ესე ძალიან ძლიერი ადგილია ნახეთ იმუდეველება როდესაც მასუარს დაუცხე და აი როდესაც მასხორმა უთხრა რომ მე და мама ვერთხარს რომ ახედანერი ადგილი ო აი უთხრა რომ მეც ერთი ვარ ანუ სამების მეორე წევრი თამგენმა ვერ გაიგენა შე ჩა დაბო აი პოროტების სულად იყვნენ ახსენი აი ფები შასაკოლათო წერია აკრესეულობა რატომ ქონოთ რეზულტისათვის ხედავ კაცი ხარ და ერთად იყოფიეს თავი მასხორზე მაცხოვრეულება რომ ახლა როგორც კაცი ო кай მე თქვენ მივიდა ახლა კაცი როგორ უნდა მივიდა ვიცი თქვენ შორში არ გიწერია თო მე ვთქვი ო იქაც კიდო მეკითხარით თო ღთის სიტყვა მოქმედებს წერილის მოწოდებას რომ მე თქვი სიტყვა სკანარზე შაგონები ძველი ათვისაც და მე ვთქვი ღმერთი სადახა თო ღმერთი რა ო ანუ ძველად მაში მეთები ეწოდებოდა და წერილი არევროდა მსაჯულებს ეწოდებოდა ერის აი მაგათ მოსეს პიდაღწერია დამედგენი ხალხი თქვენ მერთად თავებს ასეთებს ანუ ვითარცა ღმერთი და მე უფრო მეც ეუბნები მამალო რომელმაც მინდა ყო იმიტომ რომ ისინი არც ერთი დედის მუცლიდან წმინდა ყო იმიტომ დავით მეფსალმოს დედის მუცლიდან უბრალოდ ცოდვილი ვარ და ერთადერთი რომელიც მოვიდა და არის ადამიანისა შექმნა უცოდვილობისა და უფრო მეტი არმოთებული რომ აღმთობილი მოვიდა სამყაროში ეს მასო არის ეს ესა უბრალოდ რომ მათმა არიცია ამიტომ წერია რომ მე თუნდა მოსულიყო მიმო სულიყო ადამიანთა შორის და ესა მეუბნება შვილი სახით მოვიდოდა დედამიწაზე აი მეცხრე თავში პიდაგები აი შეგვეძინა შვილი პრობლემა საკუთ ღმერთი ძლიერი და ვისი ღმერთი მარადისო მამე დავითის სტარცე მისამებოში ანუ დავითის თოდან მოვიდოდა და ეს ღმერთი რა ღმერთია თუ რა შეერთდება მას არ განახლავს კაცო და თანა ეს სინერგია არ გადასცემს. და ამიტომ რო მეთი რეალურად რომ мама რომელმაც მინდა ხო და მოავლინაო, ის დაგმოსო, უფრო მეტი ვიდრე თქვენი ძველი ახლის ყველა აგენი საფორმიო. და ამიტომ რო ქრისტე რომოდის უკვე ჩანს, აი ეს მინდა წერილიდან რომ ის დედის მუცლიდან უკვე იმიტომ უმამა კაცოდ მომიდა, ხო? ამიტომ კაცისგან შემოვიდა ცოდა, მაგრამ სიკვდილი საწერტილი შემოვიდა დედაკაცისგან. და ეს იგი საწერტილი ჯვარზე გამშვა. და მოწა ძლევა მოსიმობა. და ამიტომ ჩვენ უკნურები ვართ, არ გესმით ვარა, ჩვენ მართალ ადამიანს მომებუწერია. ოღონშე სიმართლეს ეძიებდა სასუქროლ გზათა. და მე გიწერე ყოველ შეგიძლია, რატო შეგვიძლია, ცირო, ეშმაკ ვერ გაგვიცლებს. ვინ არის ეს პაჭაპუჭა ხალხი? ჩვენ რო ლოცვა ვიცოდეთ, ერთი ლოცვა რო ჩაატარე და მივიდა მდემთავარი. მოგედა ვიქ? აი ვერის ბახში და ჩაატარე და დატრიალე იზალები რომელიც მანამდე იცოდი დეერინ ერთმანეთს ამას გააკეთებს ამ თავრობას გამოგიყენებს უფალ და ამგეს დაერევა შენ არ დაგჭირდება ეს იმიტომ რომ ლოცვა არ ვიცი ჩვენ გონია ჩვენ დონკიხოტობით რაღაცას მოვერიებთ ეშმაკს და კი ახლა მე არო იმას რომ ჩვენი სხვა გზა არ ვიცი ლევანზე ამ საზოგადოებას რომ კომბალდა იმიტომ რომ აკაც რო შემოგვიერდება შენ ზურშველს გახსნაოდა კომბალს კი კეცად შემოიერო გარდაკრათავ შეკაცო მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ
ჩვენი სწორი მართულება არის ლოცვა და მარხვა, ღმერთს ძალუცეს, ღმერთის ეშინია ეშმაკს, და შენი კი არ ეშინია ეშმაკს. Da amas unda soret lotsva ertma chatarul paraklesmes da atgalda da telieri ro gamodiodes kuchebis kurteva rtebodes paraklesebis da aujdomlebis kitva tsirval lotsvis shor rasamo serapis arovel serapis arovel pidavs tuginda ro khalaki datsuli ipo tsiskarsa da tsirva shoriso paraklesi tishovri saigitva da tishobili dagitsavt da chven gadakhede da gadarbenatsiro tsiskarsa da imis asi aras amitua kinda dagitsvas tsiskarsa da წირუშური პარაკლისი თვითშობლი ჩაატარა. დააუჯდომელი უნდა წავიკითხოთ, განგაშენ წერო დააუჯდომელს კითხულობთ ჩვენი წინებარი თვითშობლის წმინდა გიორგის. ე ვიცი კაცი რომელსაც პიტა კუფრისგან ჩვილი ხმა გამოეცხადა და უთხრა წმინდა გიორგიზე ილოცით და მათთვის რომელსაც გონება არ აქვს ასეთი თავარანგელს ურიელზე რომელს აზრი გონება უნდა გაუხსნას ადამიანს. ანუ მეორე არაკის მთავარანგელოზ უნდა ვეძრო რომ ამ საზოგადოებას რომელიც ჰიპნოზის ქვეშა და მე უკვე გალესადებ დედა მათნოზ ვეძრო რომ ჰიპნოზის ქვეშა საზოგადოება რომ გაიხსნით ეს გონები დაბინდულია თამგეთ ყვირიან რაზე ყვირიან არის ბიჭო სადა ჩემ პატრიარქ ეკლესიას კი ვეღარ უნდა მოთეთ რას ოკუპაციაზეა საუბარი სატანური ძალები არიან ესე თამგეთ გონია ეშმაკი რქები თვა რქები თამგეთ როგორ თვალი აიხსნო ეშმაკზე ვარესები არის შეხედო სახეც. დედაკაცრო ბუდიშ და ის საზრდობა ჩაიდებს რომ რაღაც იმაზე თვითშობელმას წმინდანების გამოსახლება და იგი სატანა აბა ვინახავს ვისი ჭურჭელი ეს და გამოდის და იმას გადადექი გვახარია და გამოდექი ეს არის ბუდიშ და გაპიტარისტებული საზოგადოება ბაბათებს მე ამბი უნდა გავუმდა ჩვენ კიდო დებილები მიდიხარ და იქ რა გინდა იქ რომ თუ მიდიხარ გადაყარი ისინი კიდე არ ვარგო ჩვენ ერი რო არ გოდეს უნდა მუსლიმას უფლება არ უნდა მიცეს თავრობა რო უფლება არ უნდა მიცეს ვისიცა ბოდიშ და შენ პატარებას დავდებ ქართველ ადამიანს რო იმა ბოცრა დაიჭერი და 1000 ლარი ჯერ და იქ პრემიერს და ვის არ დაარტა ბოდიშ და ვის არ აგინე და არა დემოკრატია ესა დაბინული საზოგადოების გონება და სანამდე ამ გიპნოზიდან ამ ანთროპოპიდან არ გამოვა მანამდე სუპოვთვის ასე კაში ჩაყრილ მიხებს დამემსგავსებით და ეს ხოლო შეუძლია ლოცვას მერ შეუძლია და ჩვენ ეს ლოცვა მეზარია ერთმა დავთ თუ გამხდა.